არა! ეს მიმინოა და ის იუბილარია. კაცი, დაბადების დღე მაქვს და შეჩაიმართე მინები. ის ფიქრობდა, რომ საუკეთესო დაბადების დღე ექნებოდა, მაგრამ იუბილარს და ო! არ არის ვაზარი? მიდი! ეს კი მე ვარ, ჯანმრთელი და საღსალამათი, მანამ სანამ ყველაფერი კი უბრალოდ იმით დაიწყო, რომ მოვიდა დიდი თოვლი. გადასარევი თოვლია, თოვლი. ვინაიდან კახეთში ასეთი თოვლი ფუფუნებად ითვლება, ჩვენ გადავწყვიტეთ ეს შანსი ხელიდან არ გაგვეშვათ. არი, რას ვასრულებთ მეგობრებო? ვეღარ ვირბი. პირველ დღეს ყველაფერი ექსპრომტად მოხდა, ვერაფრის გადაღება ვერ მოვასწარეთ და მხოლოდ და მხოლოდ ლაივით შემოვიფარგლეთ. რა რა ზაზა კაცი. თუმცა მეორე დღისით გადავტენე ჩემი ყველა კამერა და გადავწყვიტეთ იგივე გაგვიმეორებინა. ეგ არის, აი იქნებ ვიწყებ ვიდეოს გადაღებას. დღის პირველი გამოწვევა არც ისე მარტივი აღმოჩნდა, რადგან გაუკვალავ თოვლში უნდა აგვეტანა საკმაოდ მძიმე ბარგი, რომელიც დღის განმავლობაში დაგვჭირდებოდა. ტრანსპორტი კი მხოლოდ რამოდენიმე კილომეტრს გვიმსუბუქებდა. ლევან ელია ძალიან მომწონს აქ უკვე გარეთ. კაი შიშა. ეს ვიდეო უნდა დავდო ქაოსი. მე რას იტყვი? მე უკვე მიმართეთ პრეს-ცენტრში. წავედით, წავედით. კაცი, დაბადების დღე მაქვს და შეჩაიმართე მინები. მას შემდეგ რაც ტრანსპორტმა მაქსიმალურად შეგვიმცირა მანძილი, ახლა დრო დადგა რომ ჩვენ თვითონ გვეტარებინა ტვირთი. ეხლა მივდივართ, გუშინ მთელი ღამე იქ ვიყავით, გავსიპეთ გზა მშვენივრად. დღეს აგერ მიმინოს დაბადების დღეა მოდერატორის. მაგრად ავღნიშნოთ. და ავღნიშნოთ. ო, ხელი და მეღალა, წადი იარე, დაგიწევი. დროის გასვლასთან ერთად გზადაგზა კიდევ გვემატებოდნენ მოხალისეები. და რაც მთავარია, ვიდეოს მთავარი გმირი ყოყლო, რომელსაც სულ მალე გაგაცნობთ. გიგომდე გადადი. გაიგე? გიგომდე ცოტა ხანი ატარე და. დებიან უგზარ სიაში და ეგ დაეტე. ეხა ეს აქ? Full HD 2K. 2K მე ვარ. მეტია. ახო, ეცა კონტენტი შევქმნათ. აა, ეგეთი არაფერია, არ მინდა. არ მინდა. ეს კამერაა თუ მონტაჟდება მაგრამ. ეგ ის არის რო შტატივი. ეგ თუ შეგ უნდა გადავა. აღარ მინდა ძალიან ვარ რა. რომ შეუნები? აი. მე მithხარო? ეგ აუ ეგ რატო ვერ გადაიღე? ამამიყენე ახლა მოდი აბა. აუ. კარგია გუშინ. აუ მოიქცე. არა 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 იუბილე არ არის ვაზარი? არ არის ვაზარი. ვეღარ ავდგე. აა სიგაი ხდება რა ის. თოვლის პაპა. ფოტო გადავიღე რა. თოვლის პაპა. მიხვდეს ვინ დაკარგა. დაიცა? თოვლის ბაბუ. ერთმანეთი დავკარგე. აჰა, გადაგიღე. ჰა? აუ პანდამ რა წაიღო აი ეს დაგია ბიჭო. აუ გამიკეთა. აი გიმისია ეგ. არ არა გიმისია. ხვდები? ესენი მაგრა ერთობიან. წაიღალეთ ბიჭები? არა. მიუხედავად იმისა, რომ გზა შედარებით რთული იყო, ულამაზესი ბუნება ამ ყველაფერს აფერმკრთალებდა. ჩვენ კი დანიშნულების ადგილთან უფრო და უფრო ახლო ვიყავით, ამიტომ ისევ ვაგრძელებდით მოძრაობას. კაროჩე ამოვედით. აგერ, აი ესეთი ცეცხლი დავანთეთ. აქ აზის ყოყლო და საბა. რამე რუმე, აგერ. არა ესე? პატარა სუფრა მოვაწყეთ. ეს აკეთებს ყოყლო ეცა? ის როგორ აკეთებს? და ეხა იქნება ტრიუკი აქ. და რაღა თქმა უნდა, ახლა მოვიდა იმის დრო, რასაც ამდენი ხანი ველოდით. წავედით. აგე ეგ თაფილა. ვაიმე. არა, კარგა მივდი. აი, გავჩერდები. საწაველი. აი ვის ბრალია? ბიჭო, აი თოვლი იყო ამოჭედებული ბატონო მაგარი გვაჩერა. მაგარი ეხლა აღარ არის. იუბილე, აი გადამიღე ქოლიდერი, მოდერატორი ვარ. გამარჯობათ მეგობრებო. ქოლიდერი გან PUBG-ს. მე ვარ სოსოს მოდერი და გთხოვთ რომ არხი გამოიწეროთ. ესეთი უამრავი ვლოგები რომ შემოგთავაზოთ, ორი რომ მოვა. ხო და? უამრავი. თუ შენ ამ ვიდეოს უყურებ, მაგარ ვირს მაზავ. აი ეგეც ვაფშე გამოწიქანა ჯობია? ბიჭო, ბევრი რო ზიხართ, ჩემს რომ ტრიალდება ჩემს. მიმინო ფეხი აიღე. შენ დაუდე ფეხი. კარგი, გაყვანებე თავი, კარგი. ეხა დაუდე, მიმინო დაუდე. დადებული მაქვს. დაუდე მაშინ. მიდი. ვერაფერ ვეღარ ავხედავ. ოსში ვერაფერ ავხედავ. პირში ჩემ ვეღარ ყველაფერი. სოსო რა კაი ისა. პასაჟი. არ მე სად მივდივართ? ახალი ბიჭო ფიცე. ახალ სად დავა? აუ წახორ ჩემი. არ რა გვინდა ბიჭო? აუ რა გვინდა? მაგარი ავხვედე. გზას ავცნით. აი და თოლი დავყაროთ იქ გადმოსახვევში, სად მოდი? გადმოსახვევში. დაუდე, აა დაუდე. აი და სოსო. თვალები დებეთხაში. მე სოსო ფარავ და რავი არაფერი არ მეყრებოდა. შობა მხედა და მე მიყურებ. რაღაცა და მაგრამ მექნა. დასხედით. აი დაუდე ეგ და ტრიალდება. დასხედო დემე. აა გავიდით ვარ თოლში. Oh my god. გავიდით? დავაი დემე. ვაიმე პროჭი. დაუდე. აი მე მაქვს ხო? ამდენ სრიალში ამასობაში შემოგვაღამდა, ამიტომაც გადავწყვიტეთ ცეცხლთან გაშროლა. კაი, კოლეჯი რა კვლავ. წავლა მინდა მომავალი ხო მინდა რაღაც. ეკა გებაზრა მაგას რა. ეკ არ მებაზრა მაგრამ ეს არის ღონის ფესტივალი 25 ქართი. მეც რა მეც. მეც რა. ბიჭებო. მე ვარ მთელი დღე. ბუბუ. მოდი ამ ჭიქით ძმებო. შენ გამომწერებს გაუმარჯოს. და აი ისიც როგორც დაგპირდით, მოვიდა ჯერ იმის, რომ ახლოდან გავიცნოთ ყოყლო. აი ზღვაზე ხარ. ზიმო. და ბოლო აუ. არა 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 მაიტა. ბოლო მტრის. დაიცა არ დაიყვარო, არ დაიყვარო, დაიცა. რა შეგ ჩადიოდით თუ რა? თუ რა. არაყი მიასხი ქრება ე? აღწერაში იქნება დონაცია და ყოყლოს აუგროვოთ შარვლის ფული. დავაი, შარვლის ფულს მიგროვებთ იმენა. რომელი შარვალს ახმარო? ზომა რა არის ზომა? 51. მაქსიმუმი რაც არის. 51? რომელზე? ხო არა შე. გაიხედე ო. ეგ წელი სიგრძე სიმაღლე. ფეხსაცმელი უყურე რა. დავაი, დავაი, აქ უჩეთ, დავაი რა. რამდენი გვინდა ე? შეკარით მაგა 500 600 ლარი შეკარით. რა 600 ლარი რა სიცმევ განა ეგ? მე ბრენდებს ავხმარობ. ეს რა ბრენდია ე? ნაიკია და რა ეს რა ბრენდია? ჯერ ჩემო 200 ლარი. ეს რა ბრენდია მითხარ? ქამარი რა ბრენდის გიკეთე? შარვალი და 100 ლარი კიდე 100 ქამარი რა ბრენდია? 400 ლარი შემავ, ქამარი 600 ლარი რო ქამარი ნამდვილად ე ხო და ეს შარვალი რა ბრენდია? მარტო ქამარი ღირს ეს 300 არის ლარი. ლუი ვიტონი. გააკეთე ძმა. რა პაუზას დონაცია გააკეთო. გავაკეთებ ძმა. ო შენ რომ აღწერაში იქნება. დონაცია გააკეთონ. როგორ დონაცია? შარვალი უნდა მიყიდონ 600 ლარიანი. იმენა 600 ლარი რომ შაიკრე. უეჭველი. 600 ლარი რომ შაიკრე ძმა, მე ჩათვალე კაროჩე. კაროჩე ოღლო ვარ. და კარგად გამოვა. 600 ლარი შაიკვრება, მე მაგ 600 ლარს ავიღებ, ერთად წავალთ, ვიდეოს გადავიღებ, თანო შარვას ვიყიდი და გაიზმანები. კი ბატონო. ხო ჩა? კი. ეგ ამბავია. ისე მეგობრებო, მინდა აღვნიშნო, რომ სოს ვარ ყველაზე ძლიერი იუთუბერი მთელ სამყაროში რა. განა იმი ვიძახი ხა ჩემ წინ გადა მეშინია რომ თავში არ გამაიწერეს ქაოსის არხი. უეჭველი თემაა ეგ ყველა პონჩი. გამოიწერეთ ქაოსის არხი. უეჭველი რა. აი, ფულს ვეუგროვებენ, ეხლა რომ მოიძახი, წე ვერ ვათქმევინე და. 400 გამომწერზე უეჭველი რა ავიდეთ. რა 300 რა, აი ჩემ ვართ რა 300 1000 ბიჭო, მეტზე ვართ, ბიჭო. 300 გამომწერზე ხარ? რა 300? 1000 1000-ზე მეტსა ვართ. მაშინ 300,000 გამომწერზე უნდა ავიდეთ ბიჭო. უეჭველი, რა, უეჭველი რა. დაალაიქეთ არხი, უეჭველი ყველა პონჩი. ნელელა. იმის გამო რომ რაც იქ ვიყავით ტყუა არც ერთხელ არ დაშვებულა, გადავწყვიტეთ ხაფანგი დაგვეგო და ძალით დაგვეშვა. რამოდენიმე უშედეგო მცდელობის შემდეგ, როგორც იქნა მოვახერხეთ მისი დასმა ციგაზე. აუ რა გაჩერდაო. როგორი მოდის მოდი. იქ მაღალ ხო ასწორებს, ყოველ აღიარე, ჰა? მაგრა შენ დასვიცავ. რატო არ წამოვიღე? მერე შენ რა წამოვიღე? მე მეგონა რომ მიფრინავდი, არ ვიცი. წამო ეხა ერთად დავეშვათ, ე? იქა და მომიტა. Night vision. გაუნათე რა ზაზა აგე იქ. აგე მან ჩავი. გვერდზე უნდა წინა. მოჭა. იმის ხელი აქვს, პოპლოტია ე. არა, ბალღების აუ. მაგრამ ვიცი წამოვიდი. მაგ ციგა ხო არ დავატოვინო აი რა თოლი. ჰა? აი, მოდი ეგ ის, მოდი. მივაწვი? დაიკავე ეს. აი, მივა. შარვალი დაბლა დაბლა იწევს რა მოღამე. ნელ-ნელა ყოყლოზე შარვალიც დაბლა იწევს. აუ, ხა შუქია. საპრეჟით რო აქ. კაროჩე ხალხო, დავასრულოთ, მოდი რა აქ. დავასრულოთ. გაგვილაიქეთ ვიდეო და გამოვიწერეთ. ლაპლანდიაში ვიყავით, ანტარქტიდაზე ვიყავით. სოსო და კაკო იყვნენ და მიმინო და მეც ვიყავი. მე ვარ კაკო, ეს არის სოსო Around World. Around ბაკურციხე, სოსო Around სოსო Around ბაკურციხე და გამოიწერეთ სოსოს არხი ხო და დაალაიქეთ ვიდეო და უკეთესი ვლოგები დაგებრუნდებით. აუცილებლად. კარგი. ეგ.